რატომ იყურებ ასეთი თვალებით? პატიროზი ხო არ გინდა? პატიროზი რა არის ბიჭო? პატიროზი რა არის ამას რომ წავგიდებ თავზე უნდა გავუკეთო მაგას და ხედა ბიჭო, იმას რომ თავაზობ შენ მე უპატიოსო გოგო ხო არ გონი მაგ? შენ რომ პატიოსანი იყო, ფეხიდერზე არ გადაიდები. რა შუაში მაგრამ აი? რა შუაში ბიჭო ფეხიდერზე გადადება? რა შუაში ფეხიდერზე გადადება? რატომ ეჭადები მაშინ? როგორ შემომდავა ბიჭო მე სპეცნაზი? სპეცნაზი ვეძახი ბიჭო მე არ მივას პაპიროს. სპეცნაზი ვიდა რა მოვა და სპეცნაზი მივა და გაზგაუჭა ხალხი იბოდება და ამას მოგდა და ყველაფერი დაიბოდება ბიჭო. და აი ეს დანჩა მარტო მე არ დამისვენო. ბიჭო რა დამეუბნები შენ მაგას ბიჭო უპატიოსო გოგო რატო გეუნები და სიგარეტს რომ მოჭერ მერე ხმა დაგივოყდება უბრალოდ. აი მე აუ აუ იმენა ჯან მაგარ პანჩი გავიჩი და გუში ვიყავი ხო? რა ჯან მაგარ პანჩი ჯან იმენა იმენა ვიყავი Fortnite კლუბში ვიყავი და იმენა რა ვაჯადეთ იმენა. აუ მე გეტყვით მაგარ დვიჟენიებს სიმონ აი როგორი პონტია ხო ასე სიმონ დისკოტეკაზე ვარ და ესე ჩემ აურაში, ჩემ სტიქიაში ვარ, შეკვავ და უცებ ალექსი მოუნდა. აუ იმენა! იმენა ეგ არის ძალიან მაგარი მურტალი რაღაცა. ქალი კუტებში მოვიდა, ისე დავჭერ. არა ხო ეს ძალიან მაგარი სიცილე რაღაცა. მოგინდება, უცებ გაექცე და ჩაიხედა და მოფსე. რაღაცა ძალიან კეხავა ის. და როცა ბიჭანა. აუ იმენა, ამაზე დავე Red Bull. იმენა. ამექს. აი იმენა. აი მე ექსტაზი მოიტანეს მე კლუბში გეჟონჯია. აუ ჩვენთან ექსტაზი არ მიირთმევენო რა ძალიან გეტყვი იმენა გაგვესუხა რა ყველა. აუ შენ გოგო ექსტაზი მე ჩაშუშული ექსტაზი მაქვს ნაჭა. ვა ძალიან მაგარი იქნება გეტყვი ხო? ხო. მოგახდა ხბო? აუ ეგ რა იყო რომელ სოფელში იყავ ეგეთი ძალიან სოფლური რაღაცები რომ აუ სოფელი ჩემ დღეს შევარ მე სულ ქალაქა აუ იმენა ჯერ ერთი გოგო ვაფშე ჭალადიჩი ვარ ნაგულა აუ აუ ეხლა პავდა არა ცოტა რა აბა არა ბაბიზია არა კარგი რა იცი რა შენ ხვდები ზოგჯერ ეს საფლები რო ჩავალა და ესეთი ისინი ვაჩვენეთ მოწმასნელი შარულები და ესეთი ზედები ჩავა რაღაცა დახიე შარო რაღაცა აუ კაროჩე რა ესე დვიჟენიაში ვარ ჩემი ბაბუ კამრა მეთქე წამოყანაშიო რა ოაზე მომისი იმენა რომ დაიჯობა და გაინცენა ყანაშიო და ხელში მიკავე თოხი და უცებ ასე თოხნი რაღაცა დააწყა მოწიეს და აზე იმენა შენ გემოს ვეჭ როგორ გაბ მომისმინე აუ შენ ისე რომ ჩვენისას წავიდა ამოვარდები ეგეთ პონჩი გოგო თოხზე გაიზა და ბებია ჩემ ესე სტრიპტიზს ეკვა და თოხის ვა ეგეთ პონჩი მაშინ შეიძლება მეთქი ძალიან ეგეთ პონჩი და რაღაცა დაიწყო სიმინდი სიყვარული ვენახში და რაღაცა ხო ძალიან მაგარია სიმინდები ნუ ხო საყვარელო და კარგი გადაბა და ისა მოკითხვა ასეთი მოკითხვა რა სწავს და ძალიან ჯესკების ქალაქია მაინც როგორც გავიდე ხო და ისა желаем счастья, люблю вас, Ростове!